ჩვენ ხო ადამიანებს საერთოდ ესეთი საოცარი თვისება გვაქვს, აი მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად ჩვენს გარშემო ვხედავთ, რომ უამრავი ადამიანი ჩვენ ხელა ჩვენზე პატარა, ჩვენზე დიდი გარდაიცვლება ხოლმე, რატომღაც საკუთარი თავი უკვდავი გგონია. აი გულწრფელად რო დავაკვირდეთ, არც ერთი არ ფიქრობს, რომ თვითონაც მოკვდება. აი მივდივართ გასვენებაში ვდგევართ ჩვენი მეგობრის, თავს დავყურებთ და ჩვენ მგონია, რომ ჩვენ ეს ჩვენ არ გვეხება. ვიღაცა სნეული არის, ვთქვათ, რაღაცა დაემართა. ჩვენ ეს არ დაგვემართება. რაღაცნაირად ქვეცნობიერად ვიტყუებთ საკუთარ თავს და ვფიქრობთ, რომ ჩვენ ეს არ დაგვემართება. აი დღევანდელი სახარების წაკითხვისასაც დარწმუნებული ვარ, რომ ქვეცნობიერად ჩვენ მგონია, რომ ჩვენ ეს არ შეგვეხება, ჩვენ უფალი არ გვეტყვის, რომ წადით ჩემგან წყევლმა. ჩვენ ამას არ გვეტყვის, ესე გვგონია. ჩვენ ისე ვიცხოვრებთ, როგორც ჩვენ გვინდა, მაგრამ ჩვენ ამას მაინც არ მოვისმენთ. ეს ესე არ არის.